Tuča da bom te rečul ismis, če mi hva tučas. Tuarska močena. Mahučači. Arbit, ismis rogor çans. Nisev, ერთხელ მოგესალმებით. დიდი ხანი ახლა ვერ შევხვდით. პირადად რაღაც ტექნიკური ხარვეზების გამო ერთხაც ის მოახერხეთ ბოლო წუთს ამ პრობლემის მოგვარება. Ну, ერთ სიტყვით დღეს გვაქვს პრეზენტაცია ტრადიციულად ოთხშაბათობით და მე მინდა რომ ჟურნალის პრეზენტაცია რაღაცნაირად ორიგინალურ ფორმატში წავიყვანოთ. რა თქმა უნდა, სასურველი არის კითხვები თქვენგან დასმული. Თუ მომწერთ ძალიან თამარი, რა ვქნათო? Თქვენ შეკითხვებზე გაგცეთ პასუხს, მე ვეცდები რომ ძალიან მოკლე დრო დაგართვათ, 9:35 წუთში ჩავეტევით ალბათ პრეზენტაციაზე და შემდგომში გავაკეთებ შედარებებს თანამედროვე ტექნოლოგიებთან, თანამედროვე მარკეტინგთან, შეთავაზებებზე და მე მგონია რომ იქნება ეს საინტერესო. Ну, რაც შეეხება ჩვენს პროექტს, მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ Skyward Community-ის პლატფორმაზე. ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი Skyway ჯგუფის კომპანიისა, რომელიც წარმოადგენს მეორე დონის სიმედიანი ტრანსპორტს. მოგეხსენებათ და ჩვენ როგორც პარტნიორები, უკვე 4 წელია, თითქმის 4 წელია საქართველოში არის ეს ამ პარტნიორული სისტემა და ძალიან მიხარია, რომ უამრავი ადამიანი გვერდება და დღეს რამდენადაც ვიცი, უკვე სადღაც 1500 ადამიანამდე პარტნიორს იყრის ჩვენი Skyward Community-ის საქართველოს გუნდი. აქ მარტო რაოდენობაზე არ მინდა მოგახსენოთ, იმიტომ რომ არის ხარისხის მეგობრებო და მე მიამაყება, რომ ძალიან ხარისხიანი, ძალიან ესეთი გუნდია, მონოლითური, ერთმანეთის მხარდამჭერი და დღემდე ჩვენი ეს თქვათ ჩართვაც ეს პრეზენტაციაც წარმოადგენს ამას. Ჩვენ სპეციალურად ვაკეთებთ პრეზენტაციას ცოტა უჩვეულოდ საქართველოს პროექტისათვის 6 საათისთვის, იმიტომ რომ ვიცით რომ იტალიიდანაც გვერდებიან და მე განსაკუთრებით მინდა მივესალმო ამ ადამიანებს, რომლებიც მათი რუტინული შრომის მიუხედავად სამშობლოდან, სახლიდან, ოჯახიდან წასულები არიან, შრომობენ და მათ გამოუწევდეს დროს და თავი არის, რომ მათ ძალიან კარგად დაინახეს ჩვენი კომპანიის, ჩვენი ფოტო ტექნოლოგიის მომავალი და მე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წარმომადგენლები არიან და მე მინდა მათ მივესალმო განსაკუთრებით და უსურვო ძალიან ძალიან დიდი წარმატებები. ეხლა რაც შეეხება ჩვენს კომპანიას, მე მათ აი სლაიდებს მივყვები პირველ ეტაპზე და მოგახსენებთ. Ну, ვინც არ მიცნობს, მინდა რომ გაგეცნოთ, მე ვარ დავით კათენაძე. დასაწყისიდან 2015 წლიდან ვარ კომპანიაში, კვალიფიკაციით ვარ მასტერი, განათლებით მანქანათმშენებლობის ინჟინერი. Ну, გარკვეული წლების მანძილზე საყოველთაო დრო ჩემი ცხოვრების და მაქვს გატარებული სახელმწიფო ორგანოებში ხელმძღვანელ თანამდებობებზე. ვიყავი ასევე ბიზნესში და მე მეამაყება, რომ უკვე 4 წელი სრულდება, რაც ვარ ამ კომპანიის Skyward Community-ის წევრი და ამავდროულად ვარ ერთ-ერთი სხვა ინვესტორი, ასევე ვარ საერთაშორისო თვითონ საერთაშორისო ევროპული კოუჩინგის კვალიფიციური კოუჩი. ეს ასე ზოგადად.
Რაც ეხება ჩვენს ტექნოლოგიას და რა არის ამაში განსაკუთრებული. ადამიანები საერთოდ მოგეხსენებათ და რაც დაიწყეს აი ადამიანებმა ფიქრი მომავალზე, აი ქვის ხანიდან დაწყებული, სულ მათი გონება მიმართულია იმისკენ, რომ რამენადმეც გაუმჯობესონ პირობები და ერთ-ერთი პირობები გაუმჯობესებისა არის რა თქმა უნდა გადაადგილების და ტრანსპორტირების საშუალება. პირველი ბორბალის გამოგონებიდან ადამიანი სულ მუდმივად ამ თემაზე ფიქრობს. ეხლა თქვენ ხედავთ აქ მხატვარი ფანტასტის მიერ შესრულებულ ნახატს, ეს შოკოლადის ფაბრიკის შეფუთვაში იყო. Და ნახავთ თქვენ აი მის წარმოდგენას თუ რა უნდა ყოფილიყო მკაცობრიობა 200 წლის შემდეგ. 200 წლის შემდეგ. დააკვირდით ამ ფოტოს, აი ზემოთ ფოტო რო არის და ჩვენ შევხვდებით შემდგომში ფოტოს, რომელიც დღესდღეობით რეალურად არსებობს. Და ეს მისგან იყო ეს ხედვა ასეთი. Და ეს ხედვა ფაქტობრივად შესრულებულია. Ну, что-то от стадроши 100 წლის და 100 წლის შემდეგ, 100 წლის შემდეგ უკვე ეს ტრანსპორტი ფაქტობრივად ფუნქციონირებს. Рато არის თესლობით, აი ისმის კითხვა, საერთოდ ბუნებაში ყველაფერი ხდება მიზანს შედეგობრივად. მოთხოვნა ბაზარს განაპირობებს მოთხოვნილება და მიწოდება. ეს ყველა ბიზნესმენმა, დამწყებმა და არა ბიზნესმენმა ძალიან კარგად იცის და მოთხოვნილება ძალიან ხშირად არის ასეთ ფონაზე, აი ძალიან მცირე ტრანსპორტია და ამავდროულად ძალიან ბევრი ხალხი ხედავს რა წეშია ადამიანები. Да, არის ძალიან ბევრი ტრანსპორტი. ეხლა რო გითხრათ, რომელი ერთი ჯობია, შეიძლება თითაც ვერც ვთქვა, იმიტომ რომ ორივე არის ფაქტობრივად ძალიან ისეთი კოლაფსური სიტუაცია. აქ არის გადაწურთული მოძრაობა და საათებით უწევთ ავტომობილებს რო გაიარონ ტრიქში და მე მინდა გითხრათ, რომ ის მოძრაობთ ქალაქში ბოლო ერთი თვის მანძილზე, ორი თვის მანძილზე ფაქტობრივად თითქმის ანალოგური სიტუაცია. პიკის საათები ფაქტობრივად ამოღებულია ჩვენი წესრიგიდან ყოველ დღე, ყოველ წუთს პიკის საათია. Და ასეთი მდგომარეობაც გვინახავს ჩვენ 90-იანების დასაწყისში საქართველოს, სადაც მატარებელი იზრდება ავტობუსზე, ну, правда, როგორ ხერხებს ადამიანს შედიოდა. ეს არის გამოწვეული გითხარით, რომ ორივე მხარე, ორივე ფაქტორი არის ძალიან ну, არასასურველი, ასე თქვა, ბილად, არც ძალიან დიდი რაოდენობის ტრანსპორტი, არც მცირე რაოდენობის ტრანსპორტი. იმიტომ რომ ეს არის ორთავე, მეგობრებო, ამათ აქვს საერთო ერთავე, რომ ორთავე არის მიწის ნიადაგზე მამოძრავებელ, ესე იგი პირველი დონის, ასე ვთქვათ, პირველი დონის ტრანსპორტი, ეს საავტომობილო საშუალება. ეს არ არის მარტო საავტომობილო საშუალებებზე საუბარი, დღესდღეობით ასევე არის ძალიან გადატვირთული, მეგობრებო, პორტები. თქვენ ხედავთ გემებს, რომლებთანაც სატვირთო გემებს, რომლებთანაც ვთქვათ, კონტეინერები გადმოდის პორტში და აი აქეთ სხვაში ხედავთ თქვენ დრეებს და ესე იგი თავის რიგ წეროდება უამრავი გემი, რომ დაიცავს თურქისაგან და შემდგომში გავრცელოს თავისი და ეს არის ერთ-ერთი ნიშანდობლივი რამ, რომ მოთხოვნადობა და მიწოდება ყოველთვის ერთმანეთს არ მიცხვევა. ეხლა კაცობრიობას ჩამოვყალიბდით ამ ავტორულად 4 ძირითადი პრობლემა. ჩვენ ამ 4 პრობლემას შევეხებით, დავიწყოთ პირველზე. ეს არის რადგან ჩვენ ვისაუბრეთ გადატვირთული სატრანსპორტო გზები და ამავდროულად არის მეგობრებო, რაც არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, ეს არის უსაფრთხოების არ ქონა. უსაფრთხოების ნაკლებობა. გზები მოიხსნებათ სხვადასხვა სახისა, თავისი რელიეფიდან, თავისი სტრუქტურიდან, თავისი ბუნებრივი კლიმატიდან გამომდინარე, ჩვენ ხედავთ ახლა გზებს, რომელიც გადის ჭაობზე, ჩავარდნელია უკვე სადა მოკაპწულია, გადაგვიცა რომელიც არის უდაბნოში და ქარის და თქვა კარბონის შედეგად შესაძლებელია რომ ეს საერთოდ დაიფაროს და შემდგომში ნუ ძალიან დიდ სახეფადოც არის და ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის საავტომობილო მოძრაობას, უნდა გაწმენ და უნდა დროის ფაქტორია და რა თქმა უნდა ეს უსაფრთხო ნაბიჯად არ არის და ასე ვთქვათ
ისეთ ზონებში, სადაც არის თოვლი, კარბუკი, ნამქერი, ახაც ძალიან დიდი ალბათობით შესაძლებელია საერთოდ შეჩერდეს მოძრაობა და შემდგომი რეაგირებისათვის დაჭირდეს სხვა დამხმარე სამუშაოების ჩატარება. ეს ვთქვათ იმ გზების შესახებ, რომელიც დღესდღეობით ფაქტობრივად არსებულია სხვადასხვა კლიმატურ თუ ბუნებრივ გარემოში. ჩვენ უყურებთ და ვხედავთ ამავდროულად არის არამარტო ეს დისკომფორტი წარმოადგენს, არამედ წარმოადგენს თვალნაკლივ და ეს სურათი ამას ძალიან თვალნაკლივ გვაჩვენებს იმ სიტუაციას, თუ რას იძლევა თქვათ ამ ტრანსპორტის გადაადგილება. კი ბატონო, ან თქვით დასაწყისში ადამიანი დასაბამიდან, როდესაც მართლა გამოვიდა გვირემ გამოქვაბულიდან, ყოველდღურად ფიქრობს, რომ რაღაცა გადაადგილება მოხდეს, ახალი არეალის ათვისება, მისთვის უსაფრთხოება, კომფორტი, გადაადგილების საშუალება, მაგრამ ამავდროულად დღევანდელი ტრანსპორტი, რომელიც არსებული ტრანსპორტი არის, ძირითადად მოგესალებათ მუშაობს ნავთობ პროდუქტებზე და ნავთობ პროდუქტების გამონაბოლქვი და ასევე გაჟონებს ძალიან ხშირად და ვთქვათ მისი დაზიანების შედეგად ძალიან ხშირად ხდება სავალალოდ და საუბედუროდ ჩვენ ვღებულობთ ბუნებისათვის დამანგრეველ მდგომარეობას. ჩვენ არსებულ სივრცეში, სადაც ჩვენ ცხოვრობ, სადაც ჩვენი შვილები ცხოვრობენ, სადაც არამარტო ადამიანი, არამედ ფრინველები, ცხოველები, ცოცხალი არსებები, ბუნება ცხოვრობს და არსებობს, ფაქტობრივად ძალიან ხშირად ის სავალალო და კატასტროფულ მდგომარეობაშია და ასეთი სურათი გვაქვს. იყო რა თქმა უნდა გამონაბოლქვები და დიდურბები წინა საუკუნეში ვთქვათ ნახშირზე მომუშავე მატარებლებს ჰქონდათ ძალიან დიდი გამონაბოლქვი. დღესდღეობით ასე დონეზე არ არის, მაგრამ არც მაინცამაც ისაც შესულა რა. და რატომ? იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს ტრანსპორტი ძირითადად მუშაობს ნავთობპროდუქტებზე. დღესდღეობით ძალიან პოპულარული არის და ჩვენი თავრობა, საქართველოს თავრობა უწყობს ხელს ელექტრომობილების შემოყვანას. მოგეხსენებათ ელექტრო ან ჰიბრიდული საწვავზე მომუშავე ავტომობილებს, ავტობუსებს, ნუ შეძლოთ ნაკლები გადასხადი აქვთ განბაჟებისას. მაგრამ რას ნიშნავს ეს ყოველები? საიდან ვღებულობთ ჩვენ დენს, ელექტროენერგიას? ელექტროენერგიას ვღებულობთ ჩვენ ისევე იმ ნავთობის გადამამუშავებელი ფოსრესებიდან, ან გაზზე მომუშავე ფოსრესებიდან, ან ნახშირზე, ან ატომური სადგურებიდან. მხოლოდ 8% არის ჰიდრო ელექტროსადგურებისგან გამომუშავებული ენერგია. თუმცა ჰიდროელექტროსადგურების ჩვენ სპილოებში კი ხედავთ, თქვენ არ არის მაინცამაინც ძალიან უსაფრთხო და იმდენი იცით რაჭის მაგალითი გამოსვლები და ძალიან ბავშვი, იმიტომ რომ იგი ეკოლოგიაზე მოქმედებს, მეგობრებო, მოქმედებს, იმიტომ რომ ძმორება ძალიან ხშირად ის ადგილები და საერთოდ ცვლის, მე გეტყვი თქვენ, იმ გარემო პირობებს და იმ რომელიც ადაპტირებული იყო იქ ვთქვათ სხვადასხვა ესა თუ ის დარგი მეხილეობისა თუ ვენახეობისა თუ სხვადასხვა კაბეზა. აი წეღან თქვენ გითხარით, რომ ეს ფანტასტი მხატვარი, რომელიც ხატავდა ამას, ნახატი ჰქონდა ერთი საუკუნის წინ, ზუსტად ანალოგიური დღესდღეობით არის ესეთი გამოკეთებული ტრანსპორტი არის ჩინეთში. ეს არის ტრამვაი, ოღონდ დაკეტებული არის, აი ზემოდან დადის, მოძრაობს, მაგრამ ახლა რასია საქმე? რეალობაში მთავარი პრობლემა, რომელიც არის კაცობრიობის წინაშე და ტრანსპორტის მოძრაობა შედეგად მიღებული არის ის, რომ ძალიან დიდი ფართი ჭირდება ფართობი ტრანსპორტის გზის დაგებას. ეს იქნება რკინიგზა, ეს იქნება საავტომობილო, ნუ სხვა. და რატო?
Ასე იგი, ეს ტრანსპორტი ფაქტობრივად, აი თქვა ამ გზებზეა საუბარი, მოდი წევა თქვი ჩვენ. შენებლობის დროს ფაქტობრივად ნიადაგი, რომელზედაც გადის გზა, რკინიგზა, ფაქტობრივად სხვა დანიშნულებისათვის არის უსარგებლო, ესე იგი ფაქტობრივად ეს არის უტარი ზონა. Და წარმოგიდგენია თქვენ, რომ მთლიანობაში მსოფლიოს მასშტაბით ასეთი რამ, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ჩაბეტონებული თუ ჩაასფალტებული თუ რკინიგზით გაკეთებული და ნიადაგებისგან გზები, წარმოადგენს ბრიტანეთის კუნძულის რაოდენობას. ესე იგი მთლიანად რო შეკვიროთ ეს მსოფლიოში გატარებული გზების რაოდენობა, წარმოგიდგენია თქვენ რამხელა მასა, რამხელა ფართობი ტერიტორიისა არის ფაქტობრივად გაჩერებული. კი, იმას დადის ტრანსპორტი, მაგრამ არაფერს სხვანაირად ვერ იყენებს. თუნდაც ეს ვარიანტი, რომელიც ეხლა ჩვენ განვიხილეთ, არა, მე ჩამოკიდებული ტრანსპორტი რო იყო, აი თქვა ეს ვარიანტი, ეგიც კი ბატონო არის მეორე ზონეზე, მაგრამ ხედავთ თქვენ, რომ ფაქტობრივად საკმაოდ დიდი მანძილზე არის, ესე იგი გაკეთებული ისე, რომ მის ქვემოთ მიდევს სამგებლო ტერიტორიებს. და ასეთივე შეგვიძლია თქვენ ვთქვათ, დღეისათვის არსებობს ასეთი ტრანსპორტით, რომელიც ფაქტობრივად ძალიან დიდ კონსტრუქციებზე საუბარი და რეალურად მის ქვემოთ გამოყოფილი ფართი არის სხვა მიზნებისათვის გამოუშვებელი. ძალიან ხშირად აი ჩვენი შედარებისთვის მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ტრანსპორტი წარმოადგენს აი ასეთ სისტემას, სადაც შესაძლებელია ტრანსპორტმა იმოძრაოს თავისუფლად, გადაადგილდეს და ამავდროულად შესაძლებელია ის ფართი ქვემოთ რაც ხდება გამოყენებული იყოს სხვადასხვა დანიშნულებისათვის, ანუ სხვადასხვა დანიშნულებისათვის თუ სხვადასხვა მიზნობრივი დანიშნულებისათვის. აი ეს არის ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენი პროექტი წარმოადგენს არა მარტო სატრანსპორტო პროექტს, არამედ ეკოლოგიურ პროექტს. ეს არის ძალიან ნიშანდობლი, მეგობრებო, იმიტომ რომ ეკოლოგიური მდგომარეობა ნამდვილად სავალალო არის მთლიანად მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მე მინდა გითხრათ, რომ დარგი, რომელსაც ჩვენ ეს ხარს უჭერს და ჩვენ ვართ, მე მინდა სწორად განვიგოთ, ჩვენ ვართ ხარდამჭერები ამ პროექტის განხორციელებისა. ძალიან ხშირად კი ჩვენ თავს ინვესტორებს ვეძახით და ვართ კიდევაც ინვესტიციას ვაკეთებთ, მაგრამ ჩვენ ვართ უპირველეს ყოვლისა ხარდამჭერები პროექტისა, რომელთა მეშვეობითაც ხორციელდება ის ინფრასტრუქტურული და ტექნოლოგიური სიახლეები, რომელთაც შემდგომში ვითარდება თვითონ ეს დარგი. და ბატონი იუნიცკი, ანატოლი იუნიცკი, რომელიც 40 წლის მანძილზე მუშაობდა ამ პროექტზე, მოგეხსენებათ, ეს ადამიანი კოსმონავტიკაში მუშაობდა მთელი წლების მანძილზე და ის არის ძალიან გამოცდილი ინჟინერი, გამოცდილი მეცნიერი, ძალიან ათეულობით შრომის ავტორი და ასევე ძალიან აი წინხედვის უნარით დაჯილდოებული ადამიანი. ის წერს, რომ ჩვენ ვქმნით ახალ დარგს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისას, რომელსაც ფაქტობრივად არ ჩამოუვარდება ის, როგორც არსებულ დარგებს, როგორც არის საავიაციო, რკინიგზისა თუ საავტომობილო დარგები. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს მარტო არის დიდი ადამიანის მიერ თავში როგორ გითხარ, ძალიან მოგზადებულად ნათქვამი, რადგან კი არ ჩამოუვარდება, არამედ ნამდვილად რომ დიდად უსწრებს. და ჩვენ ნახავთ სულ მალე თუ რა დატვირთვა ჩვენს პროექტს სამაულო
პერსპექტივაში. ეს ასე რო ვთქვა ჩვენ გადახვევა. რაც შეეხება ჩვენს ტექნოლოგიას, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ნახეთ ეს სლაიდი, სადაც ასეთი სილამაზეა, ასეთი სიწმიდის ჩვენი სატრანსპორტო საშუალება და მე მოკლედ გეტყვი თუ რა სისტემაზე არის აგებული ეს ყველაფერი. ავიღოთ ჩვენ A პუნქტი და ავიღოთ B პუნქტი. A პუნქტი და B პუნქტზე მისვლის თქვათ გადაადგილების საშუალებისათვის საჭირო არის გავიყვანოთ გზა, სატრანსპორტო გზა. ჩვეულებრივად, ჩვეულებრივი ტრანსპორტისათვის ეს უნდა ამოვისოს, ეს თქვათ საავტობა ან რაც არის ის ადგილი დაიგოს უნდა მუნდა მოშანდაკეთ, შემდეგ უნდა დაიგოს ასფალტი, მე ხა ძალიან საუბრობ პრაქტიკას სწრაფად და შემდგომში ხდება იმაზე მიდროობა. რეალურად ამ პერიოდისათვის, როდესაც ეს ხდება, უამრავი ფრინველი თუ ცხოველი, რომელიც ბინადრობს, ფაქტობრივად ისინი ჩებიან ადგილის გარეშე და ძალიან ხშირად ისინი სხვა ადგილას გადადიან ან იღუპებიან. ამიტომ ეკოლოგიური ბალანსი ამ დროს ძალიან იცვლება და ეს არის ერთ-ერთი მთავარი რამ, რაც ადამიანმა თავისი სხვა ასეთი ჩარევით გამოიწვია ზოგადად, რადგან ჩვენ მაგის შედეგს ხებულობთ ყოველდღიურად დაწყებული გამყინვარებიდან თუ დაწყებული ეკოლოგიური დათვობებთან დაკავშირებით. იმიტომ ყველაფერი, რასაც ადამიანი ერევა, არა გეგმიურად მოგებაზე დაწყვეტვით და ძალიან ხშირად ჩვენ დასავალალოდ ეს ხდებოდა, ეს იწვევს უკუ რეაქციას. აი, მე მინდა შეგახსენოთ ბატონ იუნეცკის სიტყვები. აი, ჩემთვის მაგალითად ხშირად მეუბნებიან, შენ ყველაზე მეტად რამ დაგაინტერესა ამ პროექტში ან ამ პიროვნებაში. მე ვიტყვი აქედან ასეთ ფრაზას, რომელიც მან განაცხადა. ძალიან გულწრფელად და ამავდროულად ეს არის გათქვამი დიდი პიროვნებისა. მთელი სამყარო, მთელი დედამიწა უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ერთი დიდი სახლი. დიდი სახლი კი არა, ერთი დიდი ოთახი. და ამ ოთახში არ არის ტიხები. ესე იგი, ფაქტობრივად გამოდის, რომ ის, რაც ჩვენ გონია, რომ სადღაც რაიმე თუ ზიანდება, სადღაც რაღაცა თუ იწვის, სადღაც რაღაცა თუ მეწყერია, სადღაც რაღაცა თუ ვთქვათ, ასე ვთქვათ, ადამიანის მიერ თუ ბუნებრივი კატაკლიზმებით ზიანდება, ის ჩვენ დაშორებული, რომლებიც ვართ ამოდენ ასეული კილომეტრი თუ ათასი კილომეტრი დარგვეხება, ეს არ არის მეგობრობა მასთან. იმიტომ რომ ის მეტნაკლებად კი არა, აი აბსოლუტურად ეხება ყველაფერს. ძალიან გასაკვირებელიც იყო ერთი პერიოდი, ძალიან ბევრისთვის, რომ აი ამაზონის ტყეები იცვის და საქართველოსში ჩვენ ამ ნაკავშირი აქვს. ყველაფერს გლობალურ პროცესებს აქვს ძალიან დიდი კავშირი. და ნამდვილად აქვს კავშირი იმას, რომ ჩვენ თუ აქ გავაკეთებთ იგივე ჩვენს გარემოში, თქვათ, ავაფეთქებთ, გავიყვანთ ისეთ ძებს, რომელიც ტრადიციულად დასეკეთებოდა, ის რა თქმა უნდა აისახება და ამის უზარმაზარი მაგალითები არის მთიანი რელიეფია ჩვენი ქვეყანა, უამრავი მაგალითები არის დამეწყვების, შემდგომში მეწყერსაშიში ზონებიდან ადამიანების განსახლებისა. მე ძალიან მგახსენებ, რომ მუშაობდი მე სხვადასხვა დაწესებულებებში, სხვადასხვა ორგანიზაციებში და მე მქონდა შეხება პირადად ზემოთიანი აჯარიდან ადამიანების განსახლებაზე, სასახლებაზე და დამეწყვებაზე. ამიტომ ეს არის, ასე არის ხევსურეთი, თუშეთი, სვანეთი და საქართველოს ძალიან ბევრი რეგიონი. თუმცა არ დაბლოკშია ძალიან დიდი იდილიური მდგომარეობა, კოლხეთის დაბლოკშიც ეხლა ძალიან ინტენსიურად ადამიანი ხელისუფლება ერევა, რომ ნუ არ მოხდეს ძალიან დიდი კატაკლიზმები, თუმცა იქაც ძალიან ბევრი რამ მოხდა თავისუფლად და ჩვენ გვინდა, რომ ეს არ გაგრძელდეს. ის რაც გაფუჭებული ენა შეიძლება აღარ შევა შევანელებს, მაგრამ ის რაც დღემდე არის მოტანილი, ის უნდა გაკეთდეს უნდა ადამიანების გააზრებული ქმედები და ამ ერთ-ერთი ასეთი რამ არის ეს ტრანსპორტი, ეს ტექნოლოგია, რომელიც დღეს ჩვენ
გვაქვს და ხელგვეთ ეკება ესე იგი სტრუნა ტექნოლოგია სიმებიან ტექნოლოგია არის ჩვენ ტექნოლოგია ეს წარმოადგენს თქვა გაჭიმულ ბაგერს რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი არის რომ გაკეთდეს თქვა ხიმინჯები და ხიმინჯებზე გავიდეს ეს ბაგერი ბაგერის მეშვეობით თქვა გაკეთდეს ტრასა სატრანსპორტო ტრასა და ზემოთ შემდგომ იმაზე იმოძრაოს ტრანსპორტო მე ძალიან მოკლედ გეტყვით იმიტომ თქვენ მოგესწრებათ ამ ყოველივის შესახებ არის სამი სახე და არის ესე იგი ჩვეულებრივი ხისტი არის ფერმული სახისა არის დრეკადი ბაგერი თვითონ სტრუქტურა მისი შემადგენლობის არის კარკასი თქვათ იმ რელსისა სადაც არის წინასწარ ჩაშვებული რამოდენიმე ბაგერი რომელიც იჩინება და შემდგომში ეს ივსება ასეთი შემავსებელი დუღაბით ეს არის ანტიკოროზიული თქვათ დუღაბი ცემენტის და შემდგომში ეს კონსტრუქცია ხდება ასე თქვათ კინაბეტონის კონსტრუქციის სახე და რა არის ამაში განსაკუთრებული მეგობრო განსაკუთრებული ის არის რომ ნებისმიერი ტრასა ნებისმიერი გზა ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება რომ სადაც გადის თქვათ ტრანსპორტი რაზეც მოძრაობს ემას აქვს თავისი ექსპლუატაციის ვადები და მე მინდა შედარებისათვის ვითხრათ რომ ჩვენ გვექნება კურსი გაჩვენეთ მე თქვენ სლაიდს ასე არის შედარება რომ 10-15 წელი 20 წელი სხვადასხვა ტიპის გზებს ჭირდება და ნაკლები კიდევ კაპიტალურ რემონტისათვის ჩვენი ტრასა რომელიც არის ასე ვთქვათ კინაბეტონის სტრუქტურა გამოდის რომ და თქვენ მოგესწრებათ 100 წლის მანძილზე კინაბეტონი კონსტრუქცია სიმტკიცეზე მუშაობს და ამიტომაც ჩვენ გვამოთ ხშირად ხო ჩვენ ტრასებს ასე ვთქვათ სკაივეის ტრასებს 100 წლის მანძილზე კაპიტალური რემონტი არ ჭირდება ეს აბსოლუტურად სულ სხვა სივრცეში გადაყავს თვითონ ტექნოლოგია რამე თუ აიაფებს ძალიან მკეთრად აიაფებს ხარჯებს თუ გზას ტრანსპორტის ესე იგი სატრანსპორტო მოძრაობის საფრთხის არსებული გზას არ ჭირდება თქვა 100 წლის მანძილზე კაპიტალური რემონტი ესე იგი ფაქტობრივად ეს მოძრაობა მასზე გაცილებით იაფიჭდება ну შეგვიძლია ჩვენ გაჩვენოთ ასევე თქვა შედარებით საფრთხის თქვა თუ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენი სატრანსპორტი და არსებული ხედი რომელიც არის ანალოგიურად ანალოგი ტექნოლოგიით დამზადებული ეს არის ბაგერები გაკეთებული ხედი და შედარება თქვა რა თუ რაოდენ განსხვავება არის მისი თქვა ხარჯვის ნაწილში იმიტომ რომ ამ ხედის გაკეთება ალბათ ძალიან აღჭერ და მეტჯერ ძვირი დაგდებოდა ვიდრე ამ რამოდენიმე ხიმჩის ჩასობა და მასზე ბაგერის მეშვეობით ტრანსპორტის გადაადგილება. თუმცა ტრანსპორტი იგივე მოძრაობას ასრულებს, გადაყავს გავრები ამ ტვირთი და ფაქტობრივად ეკონომიურობა არის ძალიან დიდი ჩვენი ტექნოლოგიის სასარგებლოდ. ძალიან ხშირად გვეკითხებიან და მე მგონია რომ აი თქვა ანალოგიური როცა ნახავს თქვა ახალი მოსული ადამიანი რომელიც ეცნობა ამ პროექტს რომ აი ასეთი ხო გვაქვს ჩვენ არის თქვა საბაგირო გზები არის ფუნიკულიორები კი ბატონო არის საბაგირო გზები მაგრამ საბაგირო გზების დანიშნულება არის სხვა ისიც არის კი ადამიანის სადატრანსპორტის გადაადგილებისათვის მაგრამ ის არის ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე და ის მუშაობს საბაგირო გზები მუშაობს თქვა ესე იგი დაკაჩვის მეთოდით მას ბაგერი ქაჩავენ და დოლურას მეშვეობით ჩვენ გვაქვს ახაც აქ ამის სლაიდი გაჩვენებთ მოძრაობს ტრანსპორტი ჩვენ ტრანსპორტი არის ინდივიდუალური მოძრაობა ჩვენ ტრანსპორტს ის არ წარმოადგენს საბაგირო გზას აი ბატონო საბაგირო გზის და ფუნიკულიორის მოძრაობა
მოძრაობა როგორ ხდება, ესეთი დაჩენის ამ დოლარის მოშვებით ჩინება და მოძრაობს სხვათა საბაგირო გზები ამ მეშვებით. ა პუნქტთან ბ პუნქტში და ჩვენ გვაქვს საუბარი ტრანსპორტზე, რომელსაც ანალოგია დღესდღეობით არ გააჩნია და ამავდროულად ტრანსპორტი, რომელიც ну, გვაქვს კარგი ამბიციები და ეს ალბათ უმალე დაიწყება ამის განხორციელება, დაიქსელება ფილოსოფიაში და მოიცავს ფილოსოფიას. იმიტომ რომ ამას აქვს თავისი ამძრავი, თავისი ძრავი და ინდივიდუალურად შესაძლებელი არის, რომ გადაადგილება მოახდინოს ნებისმიერ ადგილას. მე მინდა რომ 10,000 კილომეტრის მანძილზე შეუძლია ერთ შემადგენლობას გაჩერების გარეშე მოახდინოს გადაადგილება. სხვათა შორის ის მოტორკალესო, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ გამოფენაზე, ეს გამოფენა იყო მეგობრებო ბერლინში, მქონდა ბედნიერება ყოფილიყავი აქ და ძალიან მამაყოფავდით. პირველად გამოყენებული იქნა 50 წესი მთვარე მავალებზე, ლუნახოდები აგრესოდებული და მაშინ იყო ეს ალბათ 10-შენ დიდი ზომისა, იმიტომ რომ ის კაფსულა, რომელიც თვითონ გადაადგილდებოდა ამ მოტორის ძრავის მეშვეობით, იყო გაცილებით დიდი, ვიდრე თვითონ კაფსულა. დღესდღეობით ეს ყველაფერი არის ძალიან მინიზირებული, ძალიან მოდერნიზებული და ფაქტობრივად თანამედროვე სტანდარტების შესაბამისობაში. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენ დღეგან ორი პრობლემა ჩამოთვალეთ, უფრო სამი, ეს იყო გადატვირთული გზები, ასე იგი ეს იყო უსაფრთხოების ნაკლებობა და დაბინძურებული გარემო. არის მეგობრებო დიდი ენერგია, ესე იგი ენერგიის დიდი ხარჯვითი წილი. ესე იგი ნაკლებად რო თუნდაც ელექტრომანქანებში, რომელსაც ჩვენ მივესალმებით, ენერგია გამომშავდება ვთქვათ ფოსადგურებიდან, ელექტრონის ატომური სადგურებიდან თუ ქვანახშირის თუ ჰიდრო სადგურების მეშვეობით. მაგრამ რაში არის საქმე? რამდენადაც ნაკლები იქნება ხარჯვით ხარჯვა ელექტროენერგიის, იმდენად იქნება ფაქტობრივად ეკონომია, იმდენად ნაკლები ელექტროენერგიის მოხარება დაჭირდება. მე მაგალითს გაჩვენებ, მოგიყვანთ, შედარებისათვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე თქვათ სწრაფი ავტომობილი, რო ავიღოთ, რომელიც ჩვეულებრივი ავტომობილი, რომლის სიჩქარე არის 300 კილომეტრი საათი და თქვათ არის ჩვენი სატრანსპორტო საშუალება სწრაფმავალი, რომლის სიჩქარე არის 500 კილომეტრი საათი. ესე იგი აეროდინამიკური წინაღობა, ჰაერის აეროდინამიკური წინაღობა არის ერთ-ერთი უმთავრესი გადაადგილების დროს. 85%-ამდე, 80-85%-ამდე მიდის ესე გადაადგილების დროს ენერგია იხარჯება უბრალოდ აეროდინამიკური წინაღობის დაძლევისთვის. თქვენ ხედავთ, რომ ეს კოეფიციენტი არის 0.4 და ზემო შემთხვევაში არის 0.075, ფაქტობრივად 8-ჯერ ნაკლებია. ეს იმიტომ, რომ აქ არის მოქმედებს როგორც ნიადაგიდან, ასევე თვითონ ტრანსპორტის თქვათ მოცულობაზე და ასევე თქვათ ზემოდან თქვათ სამი ტიპის თქვათ წინაღობა. ჩვენ შემთხვევაში კი ფაქტობრივად გამოდის, რომ ეს წინაღობები იმდენად ნაკლები არის, რა თქმა უნდა არის, მაგრამ ნაკლები არის თან კონსტრუქციიდან გამომდინარე, რაც თვითონ ფორმას გააჩნია ჩვენი თქვათ ტრანსპორტისა და თქვენ იცით, რომ ყველა ფორმა რაღაცნაირად ესეთი მარტო ვიზუალით, მარტო სილამაზეზე არ არის დაცული, ეს არის გაცვლილი თქვათ ამ აეროდინამიკური წინაღობის დაძლევისათვის სპეციალურად შექმნილი კონსტრუქციული ნაწილები. მე მინდა წეღან ვეხარით და ეხლა მინდა უცებ გავიაროთ თქვათ ის შედარებები, რაც არის სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებას, ეს არის კაპიტალური ხარჯის ნაწილი,
ჩვენი Skyway-ის დროს ეხედავთ აი გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ტრამვაის და ტრამვაის მონორელსული საავტომობილო თუ მაგნიტური ვეგეტაციის მაგალითზე. ხშირად გვეუბნებიან ჩვენ, რომ აი მაგნიტური ვეგეტაციის ან მონორელსული ტრანსპორტი არსებობს, კი ბატონო არსებობს, ნამდვილად არსებობს, მაგრამ იმათი მშენებლობის ხარჯებზე საუბარებ, მხოლოდ არის შედარებისათვის მინდა ვიტყოდო 12-ჯერ ზვირიჭდება. რაც შეეხება საექსპლუატაციო ხარჯებს, აქაც ანალოგიურად საკმაოდ ხედავთ განსხვავებას ჩვენი ტექნოლოგიით ამზადებულ ტრანსპორტსა და ანალოგიური ტრანსპორტებს შორის, რომელიც არსებობს. ენერგიის ხარჯული ნაწილი, ასევე გამტარიანობის უნარი, გამტარიანობა ძალიან დიდია, გამტარიანობა. Მე მინდა გითხრათ, რომ ერთი სადგური, რომელიც თქვა, არსებობს მარინა გორკაში, რომელიც არის მინდას იახლოვეს პოლიგონი არის გასანებად, შეუძლია დღეღამის მანძილზე გაატაროს იმდენი მგზავრი, რასაც ატარებს დღეღამის მანძილზე დუბაის საერთაშორისო აეროპორტი. შესაძლებლობა ამისა მას გააჩნია. Da, nu akarit garibos dabinturba, chetan faktorat minimizirebulia da avariuli natseli. Ekha minda me amazets gavaketo autsurat aksenti, imitoro ai usaptkhoeba ertetki mtavresia, ratkoma unda. Kargi aris, gadaadgileba kargi aris, komforti, magam adamianis usaptkhoeba es aris qvelaze, qvelaze tavari da usaptkhobis tvasartsit gamurutskhudi aris chveni tekhnologiit damzodebuli transportis mier. მოხდეს რაიმე სახის ავარია. ეს იმიტომ რომ ფაქტობრივად ტრანსპორტი იმართება ერთიანი ნავიგაციური სისტემით. ის მოძრაობს, იმას არ ყავს მემანქანე, ის მოძრაობს ფოტოსინთეზისა და მეშვეობით და ხდება სკანირება, სკანი ფოტოსკანირების მეშვეობით და რეალურად აი დაჯახება ერთმანეთთან აშენ არ ხდება ამ სატრანსპორტო საშუალებებისა. ყველა მიდის თავისი გრაფიკი, თავისი ვთქვათ გამოყოფილი არეალით. ამიტომ თუმც ძალიან ნაკლები არის, ჩვენთან არის ფაქტობრივად 100%-იანი უსაფრთხოება მაგნიტური ვეგეტაციის შემთხვევაში, ეს არის 90%-ამდე უსაფრთხოება. მაღალია, მაგრამ აბსოლუტური უსაფრთხოება არ არის. Ეხლა მოგახსენებთ მე თქვენ ბატონი იუნიცის შესახებ. ეს ადამიანი არის გამოჩენილი მეცნიერი, როგორც ვითხარით 40 წლის მანძილზე მუშაობდა კოსმონავტიკაში. ეს მისი პირველი პირშუ არის, რომელიც გააკეთა მან სამხიდიანი მაღალი გამავლობის ტრანსპორტზე კინის საბურავები გაუკეთა, ასე ვთქვათ. Da gaaketa is vtkvades em tekhnologiit, es simebian tekhnologiit, es ipo gatvili shoreuli ahmosavletistvis, simbiristvis, tsiagiseulis motmopovle kompozitsatvis, mogetsnebat ik zalyan gauvali komunis aris, takia satransporto sachvalebis, zalyan tsnerat misatkomi agrebi. Tumtsa mas khonda zalyan bevri problema, pervel etapze es Moskvatan akhos Aziurashi mokhta amis 80-იან წლებში ამის პრეზენტაცია, ის დაუნგრიეს, ну, ბევრი რაღაცა იყო იქ, იმიტომ რომ კონკურენტებმა, რომელსაც სამწიაღისეულზე მუშაობდნენ, მათ არაცხულდათ, რომ ასეთი, ვთქვათ, ახალი ტრანსპორტის შესრულებული და უფრო ხელმისაწვდომი ყოფილიყო მათი, ვთქვათ, გამოყენება. ტრანსპორტი დღესდღეობით არის სხვადასხვა სახისა, არის და სხვადასხვა დანიშნულების არის, როგორც ტურისტული, ასევე საქალაქო, საქალაქთაშორისო, ჩქაროსნული, სხვა სხვა სახის, შვიდი სახის ტრანსპორტი, რომელიც არის სერტიფიცირებული და ასევე არის, რა თქმა უნდა, სატვირთო ტრანსპორტი. მე მინდა გითხრათ, რომ სატვირთო გადაზიდვები ერთ-ერთი უმთავრესი არის ჩვენი ტექნოლოგიისათვის და Skyway-ის ტექნოლოგიით გამოყენებული ტრანსპორტისათვის და ეს არის ის ნიშა, რომელიც დღეს არის ძალიან დაინტერესებული ამით, როგორც გაერთიანებული ემირატები, ასევე საუდის არაბეთი და მთლიანად ეს რეგიონი, მიმართულია ასეთ რეგიონს, სადაც შედის ამ არაბეთისა და აფრიკის რამოდენიმე ათეული სახელმწიფო. ეს არის
ძალიან დიდი ფინანსური რესურსების მქონე სახელმწიფოები, ნავთობმოპოვებელი სახელმწიფოები, რომლებიც დაინტერესებული არიან სისხლისეულად, რომ ჩვენი ტექნოლოგიით ტრანსპორტი მათთან განვითარდეს. Თუმცა ძირითადად მათ, რა თქმა უნდა, სამგზავრო გადაზიდვებიც უნდათ, მაგრამ ძირითადად მათი მიზანი არის აი სატრანსპორტო გადაზიდვებს, საკონტეინერო ზაპრის საკონტეინერო ტიპების ასეთი ზონით კონტეინერი საოკეანო კონტეინერის 24 ტონიანი არის პროგრესებად გადაადგილება შესაძლებელი არის 83-მდე საკონტეინერო ტვირთის ასაკს 20000 ტონა ერთდროულად შესაძლებელი არის რომ დაიღოს ერთმა შემადგენლობამ და გითხარით მეთქენ 10000 კილომეტრი შესაძლებელი არის გაუჩერებელი დაიღოს. Ასევე მინდა გითხრათ მეგობრებო რომ ძალიან ბევრი ძელ ფესტივალზე და აიგენი მოგახსენეთ აქვს ჩვენს კომპანიას მიღებული მონაწილეობა და ძალიან დიდი ცხოველი ინტერესი იყო ეს კომპანია. Ძალიან ბევრი აქვს თქვა სერტიფიკატები, დიპლომები, შესაბამისობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია მიღებული და ფაქტობრივად ჩვენ ვართ კომპანიაში, რომელიც დღესდღეობით მართლაც რომ ამიცნის დიანაც სოფლიოში ინოვაციური ტრანსპორტის განვითარებისათვის. ეს არის წარმოება, რომელიც ქალაქ მინსკშია 1000-მდე კონსტრუქტორი მუშაობს და ძალიან ძლავრი საინჟინო კადრებია. მე ვარ ნაყოფი ქარხანაში და მე მინდა გითხრათ რომ ძალიან ხშირად ცოტა ისე გვეუბნებიან ბელარუსია, რუსეთი, თქვა იქ ჩარხი, რაღაც დანადგარები. ჯერ ერთი მე მინდა გითხრათ რომ მე მანქანათმშენებლობის სპეციალისტი ვარ. ჩემი პირველი ასე თქვა კვალიფიკაცია იყო და იმ პერიოდშიც კი როდესაც საბჭოთა კავშირი იყო ბელარუსია და მინსკი გამორჩეულდა საინჟინო კადრების ძალიან ძლიერი პოტენციალით და იმ პერიოდში ძალიან თუ რაიმე გამოდიოდა საზნაკო მკაჩეს თუ აი ხარისხის ნიშნით ძალიან ბევრი რომ გამოდიოდა ამ ქვეყანაში ეს იყო ტელევიზორი, ტრაქტორი, მაღალი განმავლობის ავტომობილები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე რისი თქვა მინდა დღესდღეობით შენარჩუნებულია ეს კადრები ჩვენი კომპანია უკვე საკმაოდ კარგად როგორც ჩანს და რეალურად კადრების უმრავლესობა არ არის და პირიქით აი იმ ქვეყნებში რაც დაიწყება შენებლობები ერთ-ერთი უმთავრესი იქნება გადამზადება კვალიფიციური კადრებისა და მომზადება და ამისათვის არა მარტო გადამზადება არამედ უნივერსიტეტებში იქნება უკვე თალკე ფაკულტეტები, თალკე სპეციალობები რომ ჩვენ მივიღოთ მომზადებული კადრები. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტიდან ჰქონდა ჩვენ რამოდენიმე წლის წინ ამ თემაზე საუბარი, ორი წლის წინ, როდესაც დაიწყება აქაც სხვა გადამზადების სიტუაცია, ჩვენ ჯერა და მათაც ძალიან დიდი სრული გამოსვლის ანალოგიებზე. ეხლა ეს არის მარინა გორკას ტერიტორია და ძალიან ცლად და ფართოდ მიდის უკვე მუშაობა ემიგრატებში, მეგობრებო, გითხარით მოგახსენებ, ჰქონდა ბედნიერება რომ 2019-ში ყოფილიყავით ემიგრატებში. დღესდღეობით უკვე 4 გზა არის გაკეთებული და მიმდინარეობს უკვე საპროტოკოლის გაკეთება და ძალიან ფართო მასშტაბები აქვს პრობლემები ამას. მე რატო მინდა ასე თქვა, სწრაფად გაიარეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რეალობა არის ერთი რამ. წეღან ჩვენ რო დავიწყოთ პრეზენტაცია, მე გითხარით ასეთი სიტყვა, რომ ბიზნესს აქვს ასეთი წესი: მიწოდება და მოთხოვნილება. თუ ეს თანხმედრაში არ არის, ეს იქნება ძალიან არასწორი მიდგომა. თუ მიწოდება ჭირდება ადამიანს და ესა მიწოდება დიდია და მოთხოვნილება ნაკლები, ესე იგი ჩაგიწევა ხო ასე თქვა საქმეში, ხო? ეს ძალიან ბევრი წელი ასეთი რა. და თუ მოთხოვნილება დიდი და მიწოდება ნაკლები, ესე იგი ეს არის დეფიციტი, დეფიციტში ვარ.
ჩვენ საუბრობთ ეს ორივე ვარიანტი შემთხვევას ყოველ შემთხვევაში აქვს გამოვიდა. მაგრამ აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ მიწოდებისა და მოთხოვნის შესაწყვისობაში ჩვენს კომპანიას და ჩვენს ტექნოლოგიას შეუძლია ზუსტად ისეთი დოზით, ისეთი რაოდენობით, ისეთი მიაწოდოს, თქვათ, ეს სატრანსპორტო საშუალებები, რომ ეს დეფიციტი მეტნაკლებად ამოიფრქვას. Და ამისათვის აი ძალიან დიდი და გითხარით მეთქე, რომ უკვე სერიოზულად ეს ქვეყნები აფრიკისა და აზიის მოწინავე ქვეყნები ფიქრობენ, მუშაობენ ამ თემებზე, რომ ჩვენი ტექნოლოგიის თქვათ გამოყენება დაიწყოს. ამავდროულად მე მინდა გითხრათ, ჩვენ ეკოლოგიური პროექტიც არის და ეს არის წვანე სახლები, ასე ვთქვათ, არის მიზნობრივად გაკეთებული, აი რომ ვთქვათ, ხაზოვანი ქალაქები, დიდი გლობალური, ესე იგი მეგაპოლისების განჭურთვა უნდა მოხდეს და უნდა გავიდეს ქალაქარეთ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი გადარჩენა, თქვა და ერთ-ერთი გამოსავალი კაცობრიობის ასე თქვა დიდ მეგაპოლისებში ასე მასიურად ჩასახლებული და ამდენი თქვა ადამიანის ერთად თავმოყრა, აი როგორც უკაც რაღაც ამში თავკომბალასავეთ და თქვა დაუშვათ დიდი ქალაქები და ამ დროს დაცარიერებული არის თქვა შემოგარენი და ეს არ ვამბობ მე 100-500 კილომეტრ, 30-40 კილომეტრი სოფლებში დაცარიერებულია, დაბები დაცარიერებულია, ამ დროს ყველანი ქალაქში მიდიან. ეს იმიტომ რომ ფაქტობრივად სამუშაო ადგილები არის ქალაქში და სატრანსპორტო საშუალებების ნაკლებობა რო არის, ამიტომ ადამიანები რამენადაც ცდილობენ რომ ქალაქში რაღაცა საცხოვრისი გაიჩინონ. თუ იქ იქნება ესეთი სიტუაცია, რასაც ჩვენ ახლა საუბრობ, ტრანსპორტის საკითხი, ადამიანები ცხოვრობენ თქვა ძალიან მცირე ვარჯიშზე, 50-100 კილომეტრის დაშორებით და ის კიდევ სამუშაო თუ გასართობა თუ რაღაც საქმეზე თავისუფლად შეუძლია პირველ ეტაპზე იაროს იმ ქალაქში და მე თავის ქალაქში ცხნება ბევრი რამ. მერწმუნეთ, ეს ხაზოვანი ქალაქები არის გამოსავალი და უზარმაზარი რამ, რომელიც ფაქტობრივად არის კაცობრიობის, აი თქვათ, არსებობისათვის ძალიან წინ გადადგმული ნადუზი. და ჩვენ უნდა ვთქვათ უარი კაცობრიობამ, საერთოდ საბოლოოდ აი ასეთი მიდგომისათვის, რომ გვირაბები გავკავდეს, აფექტებს აქმოთ, მოიზუნოს მიწები და ეკოლოგია აბსოლუტურად დაზიანდეს. ჩვენ უნდა გადავიდეთ ამ სისტემაზე, მეგობრებო, კაცობრიობა გადავიდეს ამ სისტემაზე, რომ ბუნება შენარჩუნდეს, გადაადგილება მოსახერხებელი იყოს, უსაფრთხო იყოს, სწრაფი იყოს და ყოველივე ამისათვის ნამდვილად ღირს საუბარი. მე მინდა ამავდროულად მოგახსნათ ერთ რამს. ეხლა თუ შესაძლებელი იქნება, თუ შესაძლებელი იქნება, მე მინდა გაჩვენოთ თქვენ. так. თქვათ შედარება არსებულ так. აი ახლა მაგალითად მე მინდა მეგობრებო გაჩვენოთ დღევანდელ დღეს თუ რა ხდება სოფიოში. ამ პანდემიიდან გამოწვეული უამრავი კომპანიამ ძალიან დიდი თქვა დანაკარგები გააკეთა. ახლა თქვენ ხედავთ საერთაშორისო ბრენდებს, ეს არის Amazon-ი, ეს არის Google-ი, ეს არის Apple-ი. რაღაც გარკვეული ეტაპზე აი თქვა მინუსებში წავიდა. იმიტომ რომ ის თქვა მოცულობები, რომლებიც მათ ჰქონდათ, იმდენად ვეღარ განხორციელდა. თქვა -3.5%-ი გულზე, -3.2%-ი თქვა ნებსი, -3.50%. ნუ ეს არის სოფლიო ბრენდები, რომლებიც დღესდღეობით არსებობს და ეცის თქვა კაცობრიობამ და სოფლიომ და დღეს წარმართავენ, ნამდვილად წარმართავენ სოფლიოს ეკონომიკას. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ტექნოლოგია დღესდღეობით არ არის გასული ბირჟაზე.
Sul marketingul fazası da yok. Bu ist 15 etap. Pes çün var me 15 etap. Ne mi de zaten kuratı bir mevzu ama. Da me 15 etap ist da sul le da. Ada aravin arıktı. Şesaz ebeli sul. Vakıf mevzu noktes. Da real urat çün dikne bir ta. İs adam yani bir onu saçıyor ki basaç oluyor. Rom upe sul male me 15 etap ist da sul le bir şeyimdi. Tüton bir kutu kondisyonu pasiyanı kahalde bir misin sertifikat edi. Bu misin şu bir tek çön şıkızda da bir tane şu tüken takımda bir cebze. Tabi de damiz tüsat çön içi tüken o ıhneba mumza deba. Konda seminari am temaz da bile uçavat arıp. Şöyle gurk deba eskoveli de. Ama tavarı erti rameye. O dres arız gidi realuri saçma deba. Realuri saçma deba. O çön gafdet. Kanal muhatapları diye amirsat bir çuva katıp, uamra o şefi de psikla, psiko amacını atmış, zunci şefi odra, yok o direktör ata, yok o serta soruşu şefi odra, ara sebe, ramudenin atölye sakın psiko smir, çatarda, eskoveli ve da memi de git katro, resk vakçun zalyan, invazet şansı. İstikmen არის ახლა ასეთი ერთი ასთან დისკონტით 21 თებერვლამდე და შესაძლებელი არის რომ ნახევარი მილიონის რაოდენობის თქვა წილობრივი წილი მიიღოს ადამიანმა თუ ის გააკეთებს 5000-იან პაკეტის შეძენას განმარტებით რა თქმა უნდა და მას ასევე მიეცემა გარდა ამისა, მისი თქვა საათი, მისი იგი აი ლოგოტიპი. ეს ამის გარდა, რა თქმა უნდა, არის არამარტო თქვა ეს შემოთავაზება, არამედ ჩვეულებრივ შემოთავაზებებით, რომელიც ასევე არის ძალიან კარგი, სარფიანი, რადგან როდესაც გავა უკვე ბირჟაზე კომპანია, მისი გაყიდვები 15 ეტაპის და დასრულების შემდეგ გამოყიდვა იმ წილებისა აღარ მოხერხდება და ჩვენ მხოლოდ შეგვეძლება ნებისმიერ ადამიანს შეიძინოს უკვე ბირჟიდან და ბირჟაზე მოგესწრება საკმაოდ დიდი რაოდენობის იქნება დიდი რაოდენობის იქნება ეს თანხები. მე ეხლა მინდა ერთი მოახერხე აი გაჩვენებ თქვენ შედარებისათვის ერთი დამის როგორია თუ რაზია საუბარი აი თუ ჩანს ახლა ნამდვილად საინტერესო კადრები ნახეთ და ძალიან მინდა რომ ეს გაჩვენოთ. Ну как ჯერ ნახოთ ჩვენ რაც არის რაც გვაქვს ჩვენ მონაცემები. თქვათ ეს რაც გვაქვს ჩვენ ბექოფისში, იცით რომ ადამიანი რომელიც რეგისტრირდება, რომელიც ხდება პარტნიორი მას აქვს უკვე თავის ბექოფისი შესაძლებელია მას საპარტნიორო პროგრამაშიც მიიღოს მონაწილეობა, თუმცა ეს არ არის აუცილებელი. საპარტნიორო პროგრამა უკვე იძლევა საშუალებას, რომ მოიწვიოს ადამიანი და თვითონ გახდეს შემდგომში მისი თქვათ მიიღოს იქიდან საკმაოდ კარგი შემოსავალი. ამიტომ ეს ყოველივე თქვენ იცით, თქვენ მიმართეთ თქვენს მომწვევებს და ისინი ყველაფერს მეტყვია. მე მოდით ახლა ჩვენ გავაკეთოთ თუ შეგიძლია თქვენ გაგცურული ესეთი შეკითხვები და მე მანამდე ერთ დამწერეთ შარტში მე გაგცემ პასუხს და მანამდე მე იმ სლაიდსაც ნახავ. აი ჩარტში მომწერეთ, მე ამზად გაგცემ პასუხს. მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისათვის, რომ დღეს დამდებით ამ პრეზენტაციაზე. ეს მოკლედ თქვა რაც შეეხება პრეზენტაციას.
Nehva tu şesazdegaderis şeket hobi da metide öbes slide mi var? Veyahut da bir tüküz bir tüküz muhtemelen bir bismi temazı akçent. Akçent var. Ay megobrebo. Nasıl armadınız tutun tutmak diye tabi. Ne ert aset teması ne kaçınıp tutma. Zannet şirat koyu ne bilen rar stres rahat onda adam yanma ayıbos var. Metot pek diye tabi. Yanda son metot pek diye tabi. Tutma mogak sen etro arisu tutma diye tabi. Ay magadın mehut diye tabi. Saat su koyar diye kusastan. Diskonti. Diskonti armadınız kod erti dolar şey. Tuhat ramdenit siz şesadze baba arı sertifikatı. Tuhat milyon oras yatas akciyas edilir de adam yani or yatas dolar. Ese ki or yatas dolar it şen er teksastan mehut etapse am diskontit şedezlo adam yas şedezina milyon oras yatas yaktı. Meru etapse hut yatası dolar çırde bota okuya igibe raudeno. Metrez ekşetas hutası vatas rahatsız sameti yatası tuhat მეთოთხმეტე ეტაპზე და ხედავთ თქვენ რომ მეთოთხმეტე ნუ 23 მეცამეტე ეტაპზე უკვე 1.200.000 აქცია რო ადამიანს ჰქონდა 23.530 დოლარი დაჭირდებოდა და დღეისათვის დავუშვათ მეთოთხმეტე ეტაპზე 29.000 თითქმის 30.000 დოლარი ჭირდება 1.200.000 აქციას ეს მე ვამბობ თქვა იმ შესაძლებლობით რაც არის ძალიან ხშირად ამბობენ და აი რა ვქნა. პირველი ეს არის მოგება. რა ვნახე მოგება ვთქვათ 3 4 5 წლის მანძილზე. ფაქტობრივად მოგება ასახულია აქაც ციფრებში. თუ კაცმა ესე იგი 2014 წელში 2015 წელში 2000 დოლარში შეიძლება ამოდენა აქცია, დღეისათვის ეს სადღაც 10-ჯერ და 15-ჯერ უფრო ასე ვთქვათ გაძვირდა აქციების აქციები თვითონ გაძვირდა. ეს არის ფაქტობრივად ის, თუ რატომ უნდა მოახდინოს ადამიანმა დროზე შეძენა, რატომ უნდა უთხრა ჩვენს მეგობრებს და ახლობლებს, რომ აი მეთოთხმეტე ეტაპზე დავწვა. არის ეს შესაძლებლობა მეთოთხმეტესთან განსხვავებით იქნება მოგება და ამის შემდეგ კიდევ რა თქმა უნდა, როდესაც ამოიწურება, უკვე რეალურად უკვე ბირჟა განსაზღვრავს ამ ყოველივეს. Მე ახლა ვეცდები კიდევ გაჩვენოთ, მეგობრებო, ერთი წამით. აი მომწერეთ, აი აქ არის ჩატში რო კარგი სლაიდია და მოდით მომწერეთ რამე შეკითხები, მანამდე ვეცდები კიდევ რაღაცა სიახლე ჩავდოთ. Şans bu ya size. Slide. Ne kadar mı bu?
აი, მაგალითად, ყოველი ეტაპი თქვენ მოგეხსენებათ, არის დაყოფილი 15 ეტაპად და ყოველ ეტაპს ჰქონდა თავისი გარკვეული რაოდენობა წილისა, აქციებისა, რომელიც ეტაპებზე გადიოდა. მაგალითად, მეხუთე ეტაპზე 5 მილიარდი აქცია გავიდა, დისკონტი იყო საშუალოდ 1200-დან 1650-მდე და მისი ღირებულება, აი მე მინდა ძალიან ვთქვათ, რომ დავაკვირდეთ. იყო 1 წილისა, იმ დროს 0.0024 დოლარი. ესე იგი 0.2 ცენტი და 4 მიათები, ну, არ ვიცი როგორ ვთქვი. შემდგომში ის იზრდებოდა ყველა ეტაპის დროს დისკონტი ცვლდება და თვითონ თქვა ღირებულება ცვლდება. ეგ ახო ჩვენ ნახეთ ვიზუალურად თუ რამდენჯერ გაიზარდა, ხო? თქვა, იმიტომ აღებული იყო თქვა 1.200.000 აქცია თქვა. მეხუთე ეტაპზე თუ მეექვსე ეტაპზე რო ადამიანი ცდილობდა 2000 დოლარად, ბოლოს ცდილობს თქვა 30000-ად რა, 15-ზე გაძვირდა. ეხლა მე გაჩვენებ თქვენ სლაიდს, სადაც თვითონ ღირებულება ერთი აქციისა, ერთი წილის ასე ვთქვა, რა ღირს. მეცხრე ეტაპზე ის იყო 0.0012, მერე უკვე 1 ცენტი იყო უკვე მეათე ეტაპზე 1 ცენტი და 2 მეათები, დღესდღეობით არის მე-14 ეტაპზე არის 3 ცენტი და 6 მეათები დოლარი. აი ეს არის ფაქტობრივად სადღაც 300%-ით, აი წერია კიდევაც გაზრდილი და მეტჯერ ის რაოდენობა ღირებულება თვითონ აქციებისა. ამიტომ ჩვენ როდესაც ვესაუბრებით ადამიანებს, ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ კი ბატონო, და ჩვენ ვიცით, რომ ერთი აქციის ნომინალური ღირებულება უნდა შეადგენდეს ბირჟაზე გასვლის დროს ერთი აქცია 1 დოლარი, 1 წილი 1 დოლარი. ესე იგი დღესდღეობით ჩვენი არის თითქმის 4 ცენტი. ესე იგი 24-ჯერ 25-ჯერ უნდა გაძვირდეს კიდევ, რომ ის 1 ვთქვათ ნომინალური 1 დოლარი გახდეს. ეხლა ამას იმიტომ ვაკეთებთ იმ პროგრამებით, რომ დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება ეს ვაჩვენოთ ჩვენს პოტენციურ უკვე პარტნიორებს და ვუთხრათ, იცით რა მეგობრებო, დღეს არის საშუალება ჩვენ ვიყიდოთ ერთი აქცია შევიზნოთ ვთქვათ 4 ცენტად და რომლის ღირებულება ექნება ეს. იმიტომ რომ ღირდა ეს არა 4 ცენტი, არამედ ღირდა ვთქვათ 0.4 ცენტი თავის დროზე და 10-ჯერ უკვე გაძვირებული არის ზოგადად 15-ჯერ ჩვენს თვალწინ. აი ამის თქმა მინდოდა, იცით თქვენ შემდგომში რომ მიცახლებია ვაჩვენებთ რომ ის ყოველივე ამისთვის შემდგომში გვეძლევა ჩვენ სერტიფიკატები და ეს არის ფასიანი ქაღალდი რომელიც ჩვენ შეგვიძლია შემდგომში წარვადგენოთ ვთქვათ ბირჟაზე გასვლის დროს. ეს არის დამადასტურებელი ჩვენი თქვა წილობრივი მონაცემებისა, რომლებიც არის ფაქტობრივად რეესტრის მიერ დამოწმებული. კარგი, მოდი ახლა ნახავმე იმას, რა ქვია, შეკითხვები რაღაცა მოსული და შეკითხვები. როგორი იყო დისკონტი? Ну, დისკონტი გაჩვენეთ მე თქვენ. დისკონტი თუნდაც ამ მაგალითზე, რომ მეხუთე ეტაპზე იყო 1200-დან და 1650. ახლა რატო არის ეს განსხვავება? გააჩნია. ეხლაც არის განსხვავება თქვენ მოგეხსენებათ რაოდენობას. რამდენადაც მეტი არის, რა ქვია, პაკეტში რაოდენობა, იმდენად დიდია დისკონტი. რამდენად ნაკლები არის რაოდენობა, იქ არის უფრო მცირე დისკონტი. ეს ჩვეულებრივი რამ არის ბიზნესში, რამდესაც მეტად როიწყენ ოქტომ ყიდულობს ადამიანი, უფრო იათი უდება, ვიდრე საცალო სიტუაციაში. საცალო ჩვენთვის არ არის, რა თქმა უნდა, პაკეტი არის, მაგრამ მაინც აქვს განსხვავება და ეს ასე უნდა იყოს. ადამიანი რომელიც ყიდულობს დიდი რაოდენობით, ვთქვათ, მას
რომეთი ეძლევა. კი ბატონო. Რა ვიცი, დება თუ მეტი შეკითხვები არ არის, მე ვეცდები რომ უფრო გამზადებ. ახლა ეს ისეთი თემა იყო, მეგობრებო, რომ მინდოდა ძალიან კარგად დამეკეთებინა და რაღაცა შეფერხება იყო დღეს ჩვენს პროგრამაში. ბოლო წუთებში მოახერხე გაკეთება ამისათვის. Ne de bu işi mogi hazır mı kaldı? Çünkü ben damo kütüvel mizize bir şey var. Arvic damokta şöyle. Magram mayıs ne konu ya durum normal uğri kamu vida ufo tuval saçınuva da sertot geçsa da tepkili amrım. Ay maksimal ol çaver tut ay oruyum kare. Ay mi şekil çöbi ay mi komisyon yaptım evde visa obrot. Რა თქმა უნდა, ის რაც არის შაბლონი, ფაქტის ფაქტ რაც წარმოადგენს ტექნოლოგია, იმას თავისუფლად ვსაუბრობთ. მე მინდა მადლობა მოგახსენოთ, დიდი მადლობა ყველას. იმედია რომ რა ვიცი, რაღაცა თქვათ მივიღეთ ამ პრეზენტაციიდან. თავარი არის ერთი რამ, ახლა ეს ციფრებიც რომ ნახეთ და ეს ყოველივე, მე ნამდვილად მინდა რომ ჩვენ ძალიან წარმატებულად ძალიან დავასრულოთ ეს მე-14 ეტაპი და საერთოდ შემდგომში, როდესაც ჩვენ უკვე დავასრულოთ მე-15 ეტაპს, გქონდეს საკმაოდ კარგი სასტარტო, ვთქვათ, მოეტყვიან ხელში რაოდენობა, რითიც ჩვენ მერე შემდგომში შევავთ უკვე ბრიჯაზე. Da realurat, realurat mevzuptim sargıbız listüsat şu nap var. Hem de çarmada bir peki soru tuğlas. Da bir hatro, oyle ve kardida sitede var. Kardat sandı bulduk.